თან ერთად აგრძელებს. როგორ ცხოვრობენ სტუდენტები საქართველოში, როგორ უთავსებენ სწავლას, მუშაობას, დარაკვალი დააჩნია პანდემიამ ახალგაზრდა თაობას. მთავარი სტუმარია კავკასიის უნივერსიტეტის სტუდენტი ელენე გოცირიძე. საღამოშვიდობის ელენე, მადლობა რომ გვერთვებით გადაცემაში. საღამოშვიდობის, მადლობა რომ მომიწვევთ გადაცემაში. ელენე, როდის გახდით თქვენ სტუდენტი და რამდენი ხანია რაც მუშაობთ პარალელურად სწავლისა? Studenti წელს გავხდი სწავლობ კავკასიის უნივერსიტეტში და წელსვე დავიწყე მუშაობა, რადგან თვლი რომ ყველა ადამიანს საკუთარი ფინანსები უნდა ჰქონდეს. რთულია თუ არა სწავლის პარალელურად მუშაობა? Სწავლის პარალელურად მუშაობა რთულია, თუმცა დღესდღეობით ისეთი ცხოვრების ტემპი გვაქვს, რომ თვლი რომ ყველა უნდა დაიწყოს მუშაობა თუნდაც ამასაკიდან. Да, ძალიან მნიშვნელოვანია ეს კონსტის. თქვენი თანატოლებით უმუშაობენ? Დიახ, ბევრი მათგანი მუშაობს და ეს ჩვენთვის დამოუკიდებლობისთვის დამოუკიდებლობისკენ პირველი ნაბიჯია. Არის თუ არა ადვილი სამსახურის პოვნა საქართველოში? Სამსახურის პოვნა ადვილი არ არის, რადგან უნდა შეუთავსო სწავლის და მუშაობის გრაფიკი ერთმანეთს. Თუმცა თვლიან თბილისში ბევრად უფრო ადვილია, რადგან დიდი ქალაქია და ავტომატურად სამუშაოც ადვილად იმაზე ადვილად იშოვნება ვიდრე რეგიონებში. აი თქვენ პირადად რამდენად რთული სამუშაო გაქვთ? ანუ რამდენად რთულია თქვენი სამსახური? Მე ვმუშაობ სწრაფი კვების ობიექტზე, რაც საკმაოდ რთული სამსახურია. Თუმცა შეუძლებელი არაფერია და თან ამაზღაურება მოტივაციას გაძლევს. ბევრი თქვენი თანატოლი მიდის ქვეყნიდან, მიდიან ახალგაზრდები უცხოეთში სამუშაოდ. თქვენ თუ აპირებთ წასვლას უცხოეთში? უცხოეთში ბევრჯერ ყოფილვარ და ვიცნობ ქართველ ჩემხელა ახალგაზრდებს, რომლებიც მუშაობას ერთად სწავლობენ კიდევაც. Და ჩემი თავის ახალგაზრდები არ თვლიან, რომ რაიმე სამარცხვინოა უცხოეთში სწავლის გაგრძელება. Და მუშაობაში. Და ჩემი დიდი სურვილიც არის, რომ გავაგრძელო უცხოეთში სწავლა. Აი მაგალითად ქუთაისში სტუდენტებისთვის ნაკლებადაა სამუშაო ადგილები. თქვენ ახან ახსენეთ რომ თბილისში უფრო მეტად არის ეს დასაქმების ობიექტები და ქუთაისში სტუდენტებისთვის ძალიან მწირია სამუშაო ადგილები. დიახ, მსმენია სამწუხაროდ ამის შესახებ ჩემი ქუთაისელი მეუღლებისგან. მაგრამ ალბათ მოიძებნება აქაც რაღაც პატარ-პატარა სამუშაოები. Уброд кулева არის მეტი საჭირო. აი სწავლა მუშაობის პარალელურად დასვენებას თუ ახერხებთ და სადერთობით თქვენი თაობის ახალგაზრდები? Უფრო წეულებებს ვატარებ ხოლმე და ისე ხდებით ერთმანეთს. თუმცა პანდემიის გამო გვიწევს რეგულაციების დაცვა და საკმაოდ რთული გახდა იმაზე ხშირად ერთმანეთს ნახვა, ვიდრე აქამდე ხდებოდა. აი რადგან რეგულაციებს და კოვიდ პანდემიას მივადექით, რა გავლენა იქონია თქვენი თაობის ახალგაზრდებზე კოვიდ პანდემიამ? ამდენმა რეგულაციების დაცვამ, ამდენმა ჩაკეტებმა? ძალიან დიდი გავლენა იქონია არა მარტო ჩემი თაობისთვის, არამედ საერთოდ სოფლიოს ცხოვრების რიტმი დაირღვა. რეგულაციებზე რაც უნდა მეთქვა, პირბადის გარეშე უკვე თითქმის შეუძლებელია გარეთ გასვლა. ჩვენ თვითონაც არაკომფორტულად გრძნობ თავს, იმდენად შეჩვეული ხარ. ანუ თქვენც კა გაქვთ ის მომენტი, როდესაც გარეთ გადიხარ და პირბადი არა გაქვს და გონია რომ რაღაც დაგავიწყდა? დიახ, რა თქმა უნდა. რას უსურვებთ თქვენს თანატოლებს? ჩემ თანატოლებს უსურვებ, რომ დაბრკოლებების არ შეეშინდეთ და გადადგან პირველი ნაბიჯები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და აი ჩვენ კიდევ თქვენ გისურვებთ ახალგაზრდებს, წარმატებებს, მადლობა რომ გვერთვებოდით, დაგემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებთ რომ თავი სტუდენტი გახდა, უკაცრავად სტუმარი გახდა.
სტუდენტი ელენე გოცირიძე. საინფორმაციო პროგრამა მთავარი პირდაპირ ეთერში მუშაობას უცხოეთში დღის მანძილზე განვითარებული სიახლეებით აგრძელებს. მე კი ჟურნალისტი თამუნა გვილავა გემშვიდობებით ორ შაბათამდე. გვიყურეთ ყოველ დღე შაბათ-კვირის გარდა მეგატივის ეთერში.